ჯერ მძინავს დილა მშვიდობისა, როგორ ხართ? მოგესალმებით ყველას. მომენატრა დილის ვლოგები. ეხლა დრო მჭირდება რომ მივეჩვია. ყავა გავაკეთე. მოვიტანე ჩემი ვიფიქრეთ რომ წავისვან მეთქი, მაგრამ მე მგონი ჯერ ვიდეოს ჩავწერ და მერე. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. რაღაცნაირად მოღრუბლულია და მე მგონი აბირებს ძვიმას. ზუსტად არ ვიცი. კაი ღვიძედე? გამარჯობა. გამარჯობა, ძიმი ღვიძედე. ძიმი ღვიძიძა ვინ არის? ძიმი ღვიძიძა გოგო ვინ არის? როგორ გეძინა დედა? როგორ გეძინა? ჩამეხუტები? მოდი. აი ეს. დაჯექი. მიფიქრე რომ მოვასწრებდი. ჩამეხუტე ესე გულში გულში. ვიქნები. და სულ აღარ მინდა. პომადა გეზია? გინდა შენც წაგისვა? კი. და კი. იცი მე რას ვფიქრობდი? სანამ შენ გაიღვიძებ, ვიდეოს ჩავწერ მეთქი, აი ვიდეო, ნახე კამერა მაქვს ჩართული. და მეთქი სიმშვიდე და სიწყნარე სანამ არის და ხმაური არ არის, მოდი მოდი. ხმაური არ არის. ვიდეოს ჩავწერ მეთქი, მაგრამ შენ გაიღვიძე. ეხლა რა ვქნა? მიდი და ილაპარაკე შენ. რა ვქნათ დღეს? დღეს რა გავაკეთოთ? თუ გინდა სათამაშოები ითამაშე. გინდა? არ მინდა პომადა. პომადა? ხო, შენ არ გიშვი პომადა. ხო. ახლა ჩვენ უნდა დავებანოთ ხელები და პირი. მე არ მიბანია ხელი კაცო. როგორ? არ მიბანია ხაცი. ეგ წუხელ იყოდე. წუხელ დაიბანე. დილით ხო უნდა დავიბანოთ კიდე? პირი ხო უნდა დავიბანოთ? თმები დავივარცხნოთ? დავივარცხნოთ თმები? არა, ყუყუწები მაქვს. რა გაქვს? ყუყუწები მაქვს. არ დავიბანოთ? არა. ესე იყოს? კი. კიკინები არ გინდა? არა. კარგი შუნები აქვს, ძიმი პატარას. დედიკომ ყავა გააკეთა. შენ მე მომისმენ რო ვისაუბრო. მომისმენ? კი. ვისაუბროთ? კი. კარგი, მაშინ იცი რა ვქნათ? არი დაკეტე, რო ლუსიმ არ გაიღვიძოს ჩვენ რო ვლაპარაკობთ. ელამ, ლუკამ და ლუსიმ რო არ გაიღვიძოს. კაი? მიდი. კი. წყნარად დაკეტე, კაი. ეს არ არის წყნარად. კარგი, ახლა სათამაშოები მოიტანე და აქ ვითამაშოთ მაგიდასთან. მოდი. მე პარკში ჩავალაგე წუხელ. აი იმ პარკში. მიდი აბა. არა, ლუსი გაიღვიძება. არა, ლუსი ვერ გაიგებს. ლუსი რომ მოვა, აქ სათამაშოები იქნება და ერთად ითამაშებთ. მომიტანე პარკი და მე თვითონ ამოვალაგებ, მიდი. მე ეს მოგვა და რატო ავიღე? ჭირდება. აბა დაალაგე ხა. რა დავალაგო? პომადა და ეს. აი, ნახე, ეს უნდა წავისვამ. ეს უნდა წავისვამ და ეს უფერული ეს არის ნუშის კარაქი. ნუშის კარაქი. ტუჩების კარაქი. შენიო ეს? ხო, ჩემია. გახსოვს რამდენი გავიფუჭე? ადრე რო ვიყიდე, რამდენჯერ გამიფუჭე? ახლა ლუსიც მპარავს პომადებს. ლუსიცაც უყვარს. გიყვარს პომადა? რომელი პომადა უფრო გიყვარს, ეს თუ წითელი? ეს. ეს უფრო გიყვარს? ე. აა, კაი, რომელი ფერის პომადა უფრო გიყვარს? ეს თუ ვარდისფერი? ლა. ეს ფერი გიყვარს თუ ვარდისფერი? ეს. ახლა რატო ამბობს ესო, იმიტომ რომ ეს არ წამართვასო და კიდო. კარგი. დედიკო, შენ გიყიდის ასეთ პომადას. ეს დიდებისთვის არის და შენ გიყიდი მარწყვისას. გინდა? არა. ყველა დიდია. ესე შეიძლება გადატყდეს და უკან ჩაწიედე. კარგი. მოკლედ ასე. ყავა გავიკეთე, რაღაც ცოტა გამოვფხისლდი თითქოს. თუმცა დღეს ცოტა დააგვიანდა ლილუს გაღვიძება და ვიფიქრე იქნებ მოვასწრო და ვისაუბრე ცოტა. ყოლმადი ვუყურე. ხო დედა. ხო და აგერ კიდე ინახეთ კამერა ჩავრთე და ერთი წუთიც არ გასულა და მე ვუყურე. თუ მოიტან სათამაშოებს. რა მოხდა? რა გაიგო? ლუსი გაიგო. ლუსიმ რა გაიგო? ტირის. მარ ტირის. ლუსიმ შეგვატყობინა უბრალოდ რომ გავიღვიძეო, წაიწყმუტუნა. ესე იგი მე არა, მე ცოტა ადრე გავიღვიძე უფრო, მაგრამ მიზარმაცე. მე მოდის გაიღვიძე რა. მე გავიღვიძე 2 საათის წინ, 2 საათი. 2 საათია გავიღვიძე. ახლა არის 8 წუთი. მე იცი სამი დავიცი. მე ყველა ესე ყველა დავიცი. ყველა დაიძინე. ბევრი დაიძინე, ხო? მე აღარ არის ღამე. ღამე აღარ არის, მართალია. და დედიკო რას დაგვირდა გუშინ? როგორ მithო? ასე ნუ წაგიყვანს, ხო? მე პარკში წამიყვანს ყველას. ხო, შენ და ლუსის წაგიყვანთ და ელას და ლუკას თუ უნდათ წამოვლენ ჩვენთან ერთად. არ ვიცი, არ უნდათ ხოლმე დილით რა. თვითონ. თვითონ. ხო. ოი, აიდილებს. ელას საშიში ეშინება. ეშინება რისი? საშიში ეშინება. პოლიცია წაიყვანს პოლიციაში. სახლში? არა, პოლიციაში. რომელი პოლიცია, აბა? ლურჯი. ლურჯი. და პოლიცია რატო წაიყვანს ელამ, რა დააშავა? ელა. ელას და ლუკას რო თვითონ წამოვა, ელას ლუკას წაიყვანს. აა, თვითონ თუ წამოვა გარეთ? კი. მარტო? პოლიცია დაიჭერს? კი. არა, რატო დაიჭერს პოლიცია? იმიტომ ელა თვითონ მიდის, ლუკა თვითონ მიდის. აი, თვითონ არ შეიძლება. კაი გოგო ხარ, ოღონდ პოლიცია არ დაიჭერს. პოლიცია პირიქით დაეხმარება. თუ დასჭირდება, სახლში მოიყვანს თუ დაიკარგება. არა, პოლიცია. მითხარი, რატო არ შეიძლება? აი, რატო არ შეიძლება, რომ ლილუ მარტო წავიდეს საქანელაზე? შენ რომ მარტო გინდოდა წასვლა. რატო არ შეიძლება, რა გითხრა დედიკომ? მე თვითონ? შეიძლება, რომ შენ თვითონ წახვიდე საქანელაზე? თვითონ? ხო. პატარა? ხო, შენ პატარა. შენ პატარა შეიძლება, რომ თვითონ წახვიდე? ხო. მელე ენენა სიძაღლი რომ მოვა, მელე ზემოთ ავაკებები და სიელოზე და დავიმალებ და გავიყვანე და წავა ენენაში. კარგი. შეიძლება რომ მარტო წახვიდე? კი. როგორ? მარტო როგორ უნდა წახვიდე? დედიკომ რა გითხრა შენ? მარტო რატო არ შეიძლება წასვლა? მოგირჩა. ხო, მოგირჩა. მე რო პატარა ვიყავი, მეც ესეთი ნაკაწრები მქონდა ფეხზე. ბევრი. ბევრი, ბევრი. ახლა კვაღოების ნაკლები. მე რო პატარა ვიყავი შენსავით. ესე იგი შენ მალე გახდები 4 წლის. არა, ახლა 4-ს ვარ. მე ჩემმა დედიკომ მითხრა, რომ მე შენსავით პატარა რო ვიყავი, მაგიდის ქვეშ ვძვრებოდი. იქ ვიმალებოდი და სიმღერებს ვმღეროდი. ის? ხო. რატო? არ ვიცი, პატარა ვიყავი და მღეროდი. ბაია იყავი? ხო, ბაია ვიყავი და მე ბაბუა მყავდა და ბაბუა ჩემთან ერთად მაგიდის ქვეშ ძვრებოდა და მღეროდა ხოლმე. ბაბუამ მასწავლა სიმღერა. იქ? ხო. იქ მაგიდაზე? ხო. ბაბუას მაგიდაზე. მეც რო სახლი მქონდა, სხვა სახლში ვცხოვრობდი, პატარა რო ვიყავი და მაგიდის ქვეშ რო ვიმალებოდი, იქ ვმღეროდი, ბაბუა მოდიოდა ჩემთან და ერთად მღეროდით. შენც ხო გიყვარს სიმღერა? კი, წამიყვანი. სად წაგიყვანო? შენ როგორც მაგიდაზე ღერობდი. მაგიდის ქვეშ, მერე აქ გვაქვს ჩვენ მაგიდა და შეგვიძლია აქ. აქ ნო. აქ არა? ბაბუა და მინდა მე რო ბაია ვიყო. შენ რო ბაია იყო, შენ ბაია ხარ. სამაგიეროდ. ლუსისთან ერთად შეგიძლია რომ მაგიდის ქვეშ იმღერო. შენ და ლუსიმ გუშინ რო იმღერეთ აქ. ზემოთ? ხო, აქ რო იჯექით, სკამებთან რო იჯექით და რომ მღეროდით, გახსოვს? რას მღეროდით? ეხლა? ამ დღეებში, არა ყოველ დღე მღერიხართ, მაგრამ. ხვალე? ხვალეც. შოკოლადი ვიყიდი. რა? შოკოლადი ვიყიდი. მე შოკოლადი მიყიდი. შოკოლადს მიყიდი? დე შოკოლადს მიყიდი. აჰა, კარგი. მე ცოტა ვწიებ. როგორ? ცოტა ვწიებ. კაი, სათამაშოებს არ მოიტან? არა. მე მგონი ლუსიმ არ გაიღვიძა უბრალოდ. არ გაიღვიძე, ჯერ ახმაურებს. რო გაიღვიძებს, კარს გააღებ, ხო? და ეტყვი რომ მოვიდეს. არ შენ ჩამოიყვან. და მერე მოვიდეს. თავის ლოგინში წინავს და უნდა ჩამოვიყვანოთ, ხო, მართალია. ყავა გამოვიდა არა ტკბილი, ცოტა მწარე. ყავა? მჰმ. ლატე. დედიკო ყავას სვამს, ცოტა რო გამოფხიზლდეს. მიძინება, იცი? დე შეიძლება რომ დავიძინო? არა, რატო? გეხუჭება თვალები. მეხუჭება ხო და დავიძინო? მითხარი, აბა დავიძინო? არა. რატო? იმიტომ შენ უნდა ეს წაისვა. ხო, ეს უნდა წავისვა, მაგრამ გადავწყვიტე რომ ვიდეოს როცა ჩავწერ, მაშინ არ მე წავისვამ, ცოტა დამისვი. ეს არ შეიძლება შენთვის, ეს არის დიდი გოგოებისთვის. მაგრამ სხვა კრემი შეიძლება რომ წაგისვა. ეს. ესეც არ შეიძლება. ესეც დიდი გოგოებისთვის არის. როგორ მიყვარს ეს შეფუთვა? აბა წაისვი. ესეთი შეფუთვები ძალიან წაისვი. წაისვი. დავისვა. აუცილებლად. ქილეს ისმენ? როგორ? ეს ითმევდე. ხო. ჯე კარგი, მოდი ახლა ჩვენ დავგეგმოთ რა გავაკეთოთ ამ დილით. რა გავაკეთოთ? არ ხედა. აჰა, ჩემთან ერთად გინდა? მე მეგონა სათამაშოებს მოიტანდი და მერე დაჯდებოდი ჩემთან ერთად. მინდა. ესე იგი, ამ სათამაშოებს, პატარა სათამაშოები, რომ პატარა რაღაცეები. თვითონ არ აიღება ხოლმე, მაგრამ მე თუ დავალაგებ მაგიდასთან ამ პატარ-პატარა რაღაცებს დაჯდებიან და თამაშობენ. თან ისე საინტერესოდ და დიდხანს. ხო დე? ფანქრები სად არის? გადამალული მაქვს ყველაფერი. ფანქარი, პასტელები, ფლომასტერი. კი არა, ჩემი ფანქრებიც კი თვალის და ტუჩის და ყველაფერი. საერთოდ. არა, ზემოთ არის. ზემოთ არის. აჰა, ესე იგი იცი სად არის. ჭიანჭველა დამალოთ. სად არის? ჭიანჭველა მოსოვა. აღარ გეშინია ჭიანჭველების? აქ მიდის. რისი გეშინია? კლებისგან მიდის, აი აქ მიდის. წავიდა. ნახე, თავის გზაზე მიდის. იცი რა უნდა ქნას? იცი რა უნდა ქნას ჭიანჭველამ? ოი, ჯის მიდის. ჭიანჭველამ საჭმელი უნდა იპოვოს და წაიღოს თავის სახლში. სახლი არ არის ჭიანჭველას, პატარა. როგორ არა, სახლი აქვს და იქ ყველა ერთად ცხოვრობენ და იქ მიდის. სახლში მიაქვს ნამცეცები. ნამცეცები იცი? აი, აქ მიდის შენ რო უცხობილას შეჭამ, პურს რო შეჭამ, რაღაცას რო შეჭამ და ნამცეცი რო დავარდება, ჭიანჭველა მიდის, დარს ტაცებს ხელს და წაიღებს. ნაგეცი? როგორ? ნაგეცი. ნაგეცი. ვიყიდოთ ნაგეცები? კი. გიყვარს? კი. აბა რომელი ჯობია? მაკარონი ხაჭოთი თუ ნაგეცები? ნაგეცები. და მაკარონი კარაქით? არ, მაკარონი კარაქით არა. როგორ არა და უბრალოდ შენ ეტყობა მე. აბა მე წუდა. და ხაჭოთი? ხაჭოთი არ მინდა. კაი, ა ხომი და ყველი? ხომი და ყველი. კი. ღომი და ყველი გიყვარს? კი. აბა ნაგეცები ჯობია თუ ღომი და ყველი? ნაგეცი და ყველი. არა, ერთი უნდა აირჩიო, რომელი უფრო გიყვარს? ნაგეცები თუ ღომი და ყველი? ღომი. ნაგეცი. არ ვიცი რა სიტყვის, მაგრამ დამიჯერეთ, ღომი და ყველი უფრო უყვარს. და ხაჭაპური გიყვარს უფრო თუ კარაქიანი პური? რა? ხაჭაპური გიყვარს უფრო თუ კარაქიანი პური? ხაჭაპური. ხაჭაპური. კი. კარგი. შენ პომადა გისვია. ხო, უფერულია ჩემი პომადა. ლუსიმ გაიღვიძა, მიდი დაელაპარაკე. მოვიყვანოთ ლუსი. მოდი. მითხარი დედიკო გელოდება თქო. დედა დედა. ლუსიც მოვიყვანოთ ბარემ, რადგან ასეთი ვლოგი გამოგვივიდა. ეს ის შემთხვევა იყო, როცა. არ ვიცოდი როგორ დამეწყო ვლოგი. და უნდა მივეჩვიოთ. მაგრამ ჩემი დილა, თუ უფრო ადრე დავიწყებ, მაშინ უფრო მოვახერხებ და ალბათ მალე მოვა ეს დრო, ზაფხულიც თითქმის გავიდა. ლუსი, მოვიდე, მოვიდეთ ლუსი, მოვიყვანეთ. ლუსი, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? დე. ეს ინდო. ეს გინდა შენს? აი ფანჯარასთან არის დე. ფანჯარასთან დევს იქ და მოიტანე. აი ისეთი ბლესკი რო არის. დაინახა პომადა. კი. აი. ლუსი, როგორ გეძინა? ლუსი. აძას. ლუსი. მოწონს ლილოს. მოსწონს ლილოს. ეს ლაი. ეს ლაი აგეგე. ამინდა. ეს არ უნდა, ეს ათხოვე ცოტა ხანი. ეს მინდა. ლაი აგეგე. ეს მინდა. ეს ლაი. აი. მაშინ მეორე. ეს მინდა. ეს კი და აი. მეთოდა. ეს გაგიშთა? კი, მოდი გაგიშთა. ეს არ წამატო, კაი? არ წამატო. წაგისვა? არა, არა, არ წაუსვა დე. ის უნდა წას. არა, ლელა, ლელა. და ცარიელა თამაში. ლე ლელა, ლელა, ლელა. ალა. მოტანე, მოტანე, მოტანე ეს. რა მოიტანოს დე? რაღაცაზე გეუბნება მოიტანეო. თამაშო გინდა? აი ამოალაგე პარკი მოვიტანე მე. აი ეს დაიჭიროს ეს ლუსისია. ეს ლუსი მე წამართვა. კი, დააფარე გაფუჭდება, დაისვრება და მერე ტუჩებზე ვეღარ წავისვამ. დაკეტე და ხო წაისვი? არა. წაისვი და მერე დააფარე, თორე ის აქ ბინძური იქნება მერე დე ტუჩებზე ხო უნდა წავისვათ. ეს ჩემი მომიტანე მე. აგერ. ლუსის. ახლა ჩვენ ამოვალაგოთ. აი მანქანები. დილა მშვიდობისა. უში ფიფიავია. ამოიღე დე ისინიც. მიდი, მაღაზია გვაქვს ჩვენ აქ სათამაშოების, მიდი. ფიფიო. ლილუ. ალა, ალა, ფიფიავია. მაღაზია. რა არის კიდევ პარკში? აი ეს. სუპერმენი. ყველა ბუბანები ეს არის. სუპერმენი ხო? პომადა გინდა კაცო? კი. არა, ამას ვეუბნები. კაცო, პომადა გინდა? ნა. მადლობა. ესე იგი ეს გამიფუჭეს ნახეთ. და აი ეს ამაზე ეს ძალიან კომფორტული არის დასადგმელად, როგორც გინდა ისე გააყენებ. ეს რაღაცა ქვედა ნაწილი გატეხეს და აღარ წება. მობილურს ესეთი ხო, მაგრამ მობილურს რო დავაერთებ, წონასწორობას კარგავს და ნუ მოკლედ, არ ვიცი როგორ შეიძლება რომ რამე გავუკეთო ქვევით და გაჩერდეს. ხო და ეს კიდე ცოტა დაბლა არის. განათების ის რო დავდგი, ის უფრო მაღლა იყო და მოკლედ. დედი რას შვები? უსმევ ლელას. კარგი, მოდი ახლა თქვენ აქეთ დაჯექეთ, კარგი? შენი აქ ტელეფონია. მე მინდა ვიყოთ. ვიყოთ? ო. კარგი, მაშინ ამოალაგე ყველაფერი, დავალაგოთ. გისვია. შევადე. ამოალაგეთ. ამას ელემენტები უნდა. ვისო? ეს არის სუპერმენი. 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 არა, სუპერნები არის, სუპერნი. კარგი, მეორეც ამოიღე, რობოტები არის მან. რობოტები თუ როგორ ქვია. და ვისო. ჩაო. მეც მინდა ფოტო. მე ავდგები. ვიდეო არის დე. მე ავდგები. დიდი ვარ, შენ პატარა. გინდა? შენთან უნდა დე, შენთან უნდა. ანუ ხო დაიდევით ორივე. არ მივდივარ, აქ ვიქნები. აქ, აი ნახე მოვწიო სტამი და ერთად ვართ. აი, და შენც გამოჯდები, აი. მოიწიე ესე? უის. ხო, კაი, მაშინ ამოვიღოთ ესენი. მე ამოვიღებ, რადგან თქვენ მე ზემოთ ვარ. კარგი. აი. მე ზემოთ ვარ. აი. და ლუსი ლუსი და ლუსი ეს არ არის დახული. მიეცი. ეს მე დააფარე. ნა. ეს არ უნდა. ასე და მიეცი. კაი ნონა. ნომე. ნომიცი? თორე დედიკო აღარ გათხოვებს, იცოდე. მე ლუსის უნდა. დედიკო აღარ გათხოვებს. ჩაწიე ბოლომდე, რო არ გაფუჭდეს. კაი, ლუსი მოიცა, მამეცი. მოდი, აი ეს აქ მამის პერი აქ უნდა წავისვა, ეს აქ წავისვა. არ მინდა, არა. შენ კარგი. რატო იბუტები? რატო გაიბუტე? ა, ლუსი, რატო გაიბუტე? გიკვინეს? გიკვინეს? კოღოები ყავს ჩვენ აქ და არ ვიცი. არ ვიცი მოკლედ. მე ჩინდა. უკვე დაცხა. რა შინდა? მამეცი. სულ ჩართული მაქვს ვენტილატორი. სხვანაირად არ ვიცი აქ როგორ ვიქნებოდით მართლა. აი, ვისია ეს? ჩემია. ესე შენია ხო? რა შენი? ვაუ, რა მაგარია, როგორ უხდება? ლუსიც. გაიკეთე წესიერად. წესიერად გაიკეთე. მე გაკოცე. მეც გაკოცებ, მოდი. მე გაკეთე მის სამაგლი. ეს შოკოლადი მიყიდი ოლი? გიყიდი ხო, გიყიდი. დიდები. დიდები თან. თან როგორ აკონკრეტებს დიდები. მე შოკოლადი მიყიდი. და ეზოში გახვალთ? არა. რატო? დილით ხო სეირნობთ ხოლმე? მზე არის. არ არის მზე ნახე. ლუსი, იპრანჭები გოგო. ლუსი, იპრანჭები გოგო. დედა. დედა. ლილო, არ გააბრაზო ახლა იცოდე. კარგი, ამოვიღოთ სხვა რაღაცა. ნახე. აი. ჰოპ. კლავიატურა. სათითაოდ ვიყიდე ეს ყველასთვის. ერთმანეთს ეჩხუბებოდნენ, ვერ იყოფდნენ. არა და ყველას თითო-თითო ვყიდე, მაგრამ ყველას უნდოდა ორ-ორი. ხო და ახლა არავის აღარ აინტერესებს. ისე მალე მობეზრდა. ეს არის ძალიან საყვარელი. აი ეს. ჩემია ეს. ნახე, რა საყვარელია. აი აქ უნდა გაუკეთო ესეთი რამე ზორტი და ჩამოკიდო სადაც გინდა. თუ გინდა ჩანთაზე ჩამოიკიდებ. შენს ჩანთაზე. ჩანთაზე გამიკეთე. აი. ესე. არა, ჩუქუ ჩუქუა. ასეთი დილის ვლოგი გამოვიდა, მოკლედ. კუბიკები მინდა. სულაც არ გეგმავდი ეს, მაგრამ კუბიკები მინდა. რაც გამოვა ხოლმე, ის გამოვა და ეგ იქნება რა. ნუ მოდი მანქანაზე ავალაგოთ. გინდა? მოდი დავალაგოთ. აი. ენას და ლუკას ჯერ. აა დაკილაგო. ლუსი დაკილაგო. მადლობა. მადლობა. აი თქვენ ითამაშეთ და მე მა. ბაი ბაი ჩუქუ ჩუქუ. მოგეცეთ ეფი. ცოტა მეტ. არა, კაცო. არა, არა, ისე არ მიყვარს. არა, მშვიდადაც მანად უნდა წავიხადო. დედა, სად არის? რა სად არის, აბა? ობადა. ნახე, არ დავიწყებ დავმალე და რა ვიწყებ. ავადა, ავადა. აქ რა დევს? ჩანთაში რა დევს? არაფერი. აბა ცოტა მძიმე როა. ავადა. არაფერი არ დევს? სველია. ავადა. ავადა. ახლა ეს სველი კაცი, მომეცი. რასაც ლილო აიღებს, ეს გინდა ლუსი? ჰა? მითხარი აბა? მოდი ჩემთან. გინდა ჩემთან? არა, მე შენთან. ორ. და მე მინდა. და მე მინდა. შენ გინდა ჩემთან? როგორ შეხედა? ირე ისმაკუნა ხარ გოგო? დედასთან. დედასთან ხარ? კი. კარგია დედასთან? კი. კარგია. ლილუსთან კარგია. ლე. ბე. გულში, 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 გულში. გული, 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 კარგი, კარგი ეხლა. წახვიდე. ეს გამოვიდა ჩვენი დილის ვლოგი. წახვიდე. დღეს რას ვაკეთებთ? რა გავაკეთებთ დღეს? მე არ ვიცი რა გავაკეთოთ. და რა გინდა რომ გავაკეთოთ? მე მინდა ჩვენ ვიყოთ. რა გინდა? მე მინდა აქ ვიყოთ ჩვენ. აქ ვიყოთ? კი. აა, კამერა არ გამოვრთო? არა. მოგწონს ესე? კი. შენ მოგწონს, ვიცი. კამერა. კამერა. არა, იდეო ქვია. ვიდეო. ვლოგი. გადავიღოთ ვლოგები ყოველ დღე. და ერთი ზოდარი აი ყუთში უნდა მოძებნო, იქ კიდე ყრია ესეთები. მიდუ. ვაი დამივა და და კი. აი ცო მეძინება. დე მე რო დავიძინო და თქვენ ითამაშოთ. დაიძინო. რატო? იმიტომ. არ გიყვარს დედამ რო დაიძინოს? არა დე არ დავიძინებ რა თქმა უნდა. ესე ვიყოდი ფილუჯი. მადლობა. კარგი, მე ავდგები ეხლა თქვენ ითამაშეთ. მე წავალ აბა ზანაში, უნდა წავისვა კრემები. ანუ სარეცხი უნდა ჩავრთო, სამზარეულოში ცოტა მივალაგო იქ რაღაცა. ჩაი არ გინდა? კარაქიანი პური. ყიყიყოები. აბა რა გინდა? მე მინდა. აი, ლუსის უნდა, ლუსი გინდა ჩაი? კარაქიანი პური? ყიყლიყოები? ყველაფერი უნდა. ჩამოდი ქვევით. ჩამოდი ქვევით. გოგო მეთქი. გოგო. ჩაი გავკეთე და ჩამო. უთხარი დე მაგიდაზე ასვლა არ შეიძლება. უთხარი? მაგიდაზე ასვლა არ შეიძლება. ჩამოდი უთხარი. ჩამოდი. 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 თორე გეჩხუბები და გარეთ გაგაგდებ. გოგო. ლუსი ხო არ ჩამოდის ეს? არ ჩამოდის ხო? და რა ვქნათ ახლა? გარეთ გავაგდოთ? კი. როგორ? მერე? გარეთ რო გავაგდებთ, მერე რა ხდება? ბუბა იქნება. ბუბა იქნება? ყველგან ექმება. ბუბა იქნება თუ ეწყინება და იკირებს? ბუბა ექმება. და მერე რო ეწყინება. ეწყინება, ხო. და რო გავაგდოთ გარეთ, რო გაბრაზდეს და წავიდეს, მერე რა ვქნათ, სად მოვძებნოთ? იქ რო გაიპარებს? სასიალოზე? ხო, სასიალოზე რო წავიდეს, რა ვქნათ მერე? მერე დავიჭიროთ. დავეწიოთ, მოვძებნოთ. მოვძებნოთ? პოლიცია რო წაიყვანს. ანუ ეს პოლიცია წაიყვანს, რატო არის აჩემებული არ ვიცი. და პოლიცია ესე კი არ წაიყვანს. პოლიცია წაიყვანს, ვინც რაღაცა ცუდს გააკეთებს. მოდივართ. მოდივართ. და თუ ვინმე დაიკარგება, მაშინ პოლიციამ უნდა იპოვოს. იდეაში ასეა. მაგრამ ამ დილით, აი ეს რა გამახსენდა ახლა ნერვები მეშლება მაგაზე. ეს ამბავი ხო იცით ის პოლიცია წაიყვანს. ბიჭი რო დაიკარგა 12 წლის წინ და ახლა რო ეძებენ. ამ დილით რო შევედი, შემხვდა ვიდეო, რომ სამძებრო სამუშაოები, საგამოძიებო სამუშაოები მე მგონი დაიწყეს. ხო და ვიდეო შემხვდა, რომ ღამე არიან იქ და ღამე რაღაცებს დადიან იქით-აქეთ და უძახეს ამ ბიჭის დედას. კიდევ კარგი რომ მარტო აღარ არის ეს ქალი და კამერებით და ანუ საერთოდ სოციალური ქსელები რომ არ არსებობდეს, გასაგებია ხო რა და როგორ არის. ახლა რამე რო გამოიძიონ, ვინმე რო იპოვონ, ვინმე რომ დასაჯონ, ამისთვის საჭირო არის საყოველთაო შეკრება და ეს გადაზიარებები და ხალხი სათითაოდ ყველა ერთად რომ ერთხმად შეთანხმდეს და რაღაცა, მაგრამ არ მესმის, ანუ თუ კი სამძებრო არა, საგამოძიებო სამუშაოები დაიწყო, ეს ღამით იქ სიარული იქით აქეთ რატომ და არა დღისით. არ ვიცი. ძალიან ესე უცნაური იმედი მაქვს, რომ რაღაცა გაირკვევა. არა, ვფიქრობ, რომ გაირკვევა. რადგან ეს ამბავი ასე მოექცა ყურადღების ცენტრში და გამოჩნდნენ ადამიანები და საერთოდ ყველამ გაიგო, ალბათ ეს არის რაღაცა ხმა შური წარსულიდან, რომ იპოვეთ სიმართლე თითქოს ასე ჟღერს. ადამიანის სული კინ ცოცხალი იყოს და თუნდაც მიცვალებული, ყურას ვაწე. ის ვერ მოისვენებს, სანამ ვაწე. მე ყურა ვაწე. სანამ ისე არ იქნება, როგორც საჭიროა. მე უღულე ვაწე. და იყოს ესე და გაირკვეს ეს პისტოლეთი. სრული სიმართლე. ეს როგორც არ უნდა იყოს პისტოლეთია. ეს. მე პისტოლეთია, ბიბი გავაკეთე. არ ესე შეიძლება. აი ამ რაღაცეებით ისე მაქვს დამძიმებული გული. ყველა ადამიანი ჩვენი პრობლემა, ჩვენი საზიუმავი ყოველდღიური, ყველაფერი საკმაოდ გვაქვს, მაგრამ არის რაღაცა. საკითხები, რაც მართლაც ყველას პრობლემა არის, ყველას. ლუკა გაიღვიძე. ლუკაჩო, გაიღვიძე? მოდი აბა შენც გამოჩდი ბარემ. მოდი. დილა მშვიდობისა. ლუკა როგორ ხარ? როგორ გეძინა? რამე დაგესიზმრა? არა? მე გეღვიძე. ლუსიმ როგორ გახვიდა? ესე. ელას ძინავს? ელას. კარგი, ელას ყველაზე მეტად ძინავს დილით. რა? ცოტა გვიან იძინებს ვიდრე სხვები. რატომ? იმიტომ მაძინებთ ყველას. გაძინებთ ყველას? იდა იძინებ, მაშინ ტილო წამადე ხვალ. ხვალ არა, გუშინ. არა ხვალ. ხვალ არის აი რო დაღამდება და გათენდება აწი. და გუშინ არის აი წუხელ რო დაგაძინე. გოგონო, მოკიდებ. კარგი, წავედით ახლა უთხარი, კარგად მივდივართ. ბედნიერ დღეს გისურვებთ. არა. რატო არ გინდა რომ გამოვრთო? ვიყოთ. ვიყოთ. ჩვენ აქ ვრჩებით, არ მივდივართ არსად. ვიყოთ. ჩავდო დავჭ. კაი, დედას საქმეები აქვს ახლა. შენ არ გინდა, მაგრამ ის უნდა ჩაი და კარაქიანი პური და ყიყიყოებიც მე მგონი ყველას მოუნდა, ყველა ჭამს. ეს არ მინდაო იძახის, მაგრამ რო გავაკეთებ ჭამს სხვებთან ერთად. მე მინდა. ყველა ერთად. მე მინდა პამიდორი. რა გინდა? პამიდორი. პომიდორი გინდა? პომიდორს რო არ ჭამ შენ? მომეწონება. რაღაცა მოიფიქრა ეხლა რომ გააგრძელოს საუბარი. ლილუს უყვარს პომიდორი და არა, ლუსის უყვარს პომიდორი და ლილუს უყვარს კიტრი. აი ესე გადაინაწილეს. არა, ჩემია. კაი, წავედი, წავედი. აჰა, წავედი..